და რა თქმა უნდა, ახლა წარმოგიდგენთ სტუმრებს, ეს არის ორი ლეგენდარული ფეხბურთელი და მე ძალიან დიდი ბედნიერი კაცი ვიყავი, რომ ორივესთან მომიწია თამაში. ეს არის ბატონი მურთას ხურცილავა, საბჭოთა კავშირის დაკრების 5 წლის კაპიტანი, ბურჯი, საერთოდ ლეგენდა ქართული ფეხბურთის და საბჭოთა კავშირის დროს ფეხბურთის და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩვენი გუნდის დიდი კაპიტანი მანუჩარ მაჩაიძე. თვილა არ დაუწერიათ მაჩაიძეზე წიგნი დიდი მანუჩარი. მართლაც დიდი იყო და იყო პერიოდი, როცა თბილისის დინამოს ჩავარდნე მიქონდა 74-75 წელს და ფაქტიურად მანუჩარამ თავის ხრებზე ამოწია ეს ჩვენი გუნდი. მეც გვერდზე ვიყავი და გადავარჩინეთ მართალ გითხრა, სანამ ეს დიდი წარმატებებს მიაღწიეთ, ფაქტიურად გავარდას. და მანუჩარის დიდი წვლილია, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ვიჭებო, რომ მოგზანდი დღეს. დღეს სხვანაირი დღე გვაქვს, ამიტომ შეგაწუხეთ, დღეს არის, როგორც წეღან თქვით, გადაწყვეტი თამაში, ვიქნები ჩვენ თუ არა ევრო 2020-ზე. ამიტომ, ნუ რა თქმა უნდა, პირველი კითხვა, რა სიტყვით დღევანდელ ჩვენ ნაკრებზე, როგორი მოლოდინი გაქვთ, რას ელოდებით ჩვენი ნაკრებიდან და რა სიტყვით ჩვენ გულშემატკივარს. მურთას ალბათ შენგან დავიწყებთ, იმიტომ რომ კი ბატონო, პირველი კაპიტანი გენდის. სადაც ქართული ფეხბურთია, მანუჩარა თვითონ თქვენ, მე და ვეტერან ფეხბურთელები იქ უნდა ვიყოთ. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ თამაშს და ჩვენ მოწინააღმდეგეს, ეხლა ისეთ ბევრ რაღაცას სიახლეს მე არ ვიტყვი, მაგრამ ეს არ არის ის გუნდი, რომ საქართველოს დღევანდელ ნაკრებს თამაში გაუჭირდეს და შედეგს არ მიაღწიოს. 20 წელიწადია, რაც არსებობს ეროვნული ჩემპიონატი. ჩვენ ნაკრებს ასეთი ამ 30 წლის განმავლობაში ასეთი საპასუხისმგებლო თამაში არ ქონია, როგორიც არის. კი ბატონო. კი, რა თქმა უნდა, სწორია. ეს დღევანდელი გამარჯვება არის ევროპის ჩემპიონატში იღებ მონაწილეობას, ეს ხდება პირველად. ეს ნებისმიერი ფეხბურთელისთვის უნდა იყოს იმხელა რაღაცა, რომ წარმოუდგენელი რაღაცა უნდა იყოს ფეხბურთელისთვის და ნებისმიერი ფეხბურთელი დღეს ვინც გავა მოედანზე, ხო? იმან თავის შესაძლებლობის უმაღლეს დონეზე უნდა ითამაშოს. ასე თამაში შეიძლება ცხოვრებაში ერთხელ მოგიწიოს ფეხბურთელს, ხო? მით უმეტეს თამაშობ შენს სახლში. მეორეა, რომ მაყურებელი არ იქნება დღეს თამაშზე. ეს მინუსია, დიდი მინუსი. კი, რა თქმა უნდა, დიდი მინუსია. რა თქმა უნდა. მაგრამ მოწინააღმდეგესთვის კარგია. ჩვენთვის არის დიდი მინუსი, რომ იქ გაგამხნევებენ, რას დაგიკრავენ, ემოციები იქნება, ეს ფეხბურთელისთვის არის კარგი. მაგრამ მე ხარ როგორც ორჯერ ვარ ჩვენ ამ მაკედონიის გუნდთან ნათამაშები, ორივეჯერ ერთ-ერთი. ხო. ეხლა მაკედონიის ფეხბურთელები და მე მაგალითად ჩვენ ფეხბურთელებს სულ სხვანაირად ვაფასებ, რომ ჩვენები ბევრად მაღლადგანაა ვიდრე მაკედონიის გუნდი. მით უმეტეს ეხლა ერთი ფეხბურთელი ყავთ გუნდის თავი, მაკედონელებს პანდევი. ხო, არის 39. კი, ასაკოვანია ძალიან. ასაკოვანია ძალიან და არის 39 წლის. ეხლა მაგის წვრთნელზეა დამოკიდებული. შეიძლება აი აქედან ააგო მთელი თამაში, რომ როცა მოწინააღმდეგეს ექნება ბურთი მაგის მიმართ, უნდა იყოს ვიღაცა ყურადღებით, რომ ერთადერთი მაგას რაც შეუტრია გადაცემა და მაგაში არის აი გადაცემა საგოლო
იქნება თუ კაი გადაცემას გაგიკეთებს, რომ წარმოუდგენელია, რომ არ ეროდები. მაგის მიმართ უნდა იყოს ფეხბურთელი, რომელიც მაგას დაგვილია, მაგის საშუალებას არ. და ახლოს ითამაშოს და მაგის საშუალებას არ მიცემს და მეორე ხრივ, როცა ბურთი ჩვენებს ექნება, ვინც აი ამასთან მაკედონიის გუნდის თავთან თამაშობს, იმან თავი უნდა გაინთავისუფლოს, რომ ის არ გამოეკიდება იმას. ანუ ასაკოვანია და არჩეულია მაგას. არ შეუძლია და არ საკეთებს მაგას. მაგი რასაც არის ბურთელი გუნდი მაგას აძლევს ბურთს და მე ეს ანაწილებს ისე რომ იცის ეგ საქმე რა. მერე რაც თავარია კიდო ჩემი აზრით, ეხლა ბურთს რო იკარგება, ყველა იხებს და თავის მოწინააღმდეგეს ხდება თავის ნახევარზე. იმათ ნახევარზე. აი როგორც იტყვიან, უნდა იქ უნდა მიახჩო. პრესინგი. რასაკვირველია. ტოტალური პრესინგი. აბა რა, ჩვენ ახლა იმას 50 მეტრო ჩვენ ნახევრამდე ხო არის იმათ ნახევარზე არის? 50 მეტრო აძლევ თავის უფალს, რომ გადმოვიდეს, ყველა იხევს და მე რა არის უბრალოდ ვამჩნევ ხო? მე ბურთს რო იღებს მოწინააღმდეგე 3-4 მეტრო აკიდგავ დამცველი ხო? ყველა ბრუს უფლებას აძლევს მოწინააღმდეგეს თავარია თავდასხმელმა სიჩქარის აღების უფლება არ უნდა მიცი. აგერ არის და ამანიცის კარგად. ოღონდ მიცის ეს ძალიან კარგად და აგერ არის მონჩარა და ამას ფაიციან ერთ საკვე თუ ჩვენი ფეხბურთელები ამას გააკეთებენ არ უნდა გაუჭirdეთ რა. მით უმეტეს სახში თამაშობ ვიმეორებ რა. საქმის თამაში ეს არის დიდი პლეიოფი. ბატონო, თქვენი აზრით საინტერესოა ამ შეხვედრაზე ორი ოდესი თქვით. მე ჩვენ გავაგზავნებ საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ ჩართვაც გველოდებათ, მე არ ვალაძები გველოდებინ უზბეკეთიდან და მე რა თქმა უნდა ისტორიული მატჩია. საქართველოს ნაკრებს აქვს შანსი გავიდეს ევროპის პირველობაზე. ეს შანსი უნდა გამოვიყენოთ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მივახციოთ გამარჯვებას. მოწინააღმდეგის გუნდი კარგი გუნდია. არ ვიწყებ რომ სუსტია, მაგრამ იმ გუნდის და იმ კალიბრის ფეხბურთელები და ის გუნდი არის, რომელსაც შეუძლია საქართველოს ნაკრების დამარცხება. საქართველოს ნაკრები ეხლა კარგად არის დაკომპლექტებული ყველა ხაზში. ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი კვარაცხელი არ თამაშობს, რომელიც კორონავირუსი დავადა და რა თქმა უნდა ეს მინუსია ჩვენთვის, მაგრამ ჩვენმა დანარჩენმა ფეხბურთელებმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მიაღწიონ გამარჯვებას. გამარჯვება შესაძლებელია ბატონმა მურთაზმაც ახსენა, როგორ უნდა ვითამაშოთ, ჩვენ უნდა ვითამაშოთ ჩვენი ფეხბურთი. საქართველოს ფეხბურთი საერთოდ საპყრობილე საბჭოთა კავშირში განთქმული ფეხბურთი იყო და ჩვენ ფეხბურთს თამაშობდით ტექნიკურ სწრაფს და აგრესიულს. აი ამ კომპონენტებს უნდა ვითამაშოთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გუნდს შეუძლია გამარჯვების მიღწევა. მართალია, ისტორია ამბობს, რომ ალექსანდრე მაკედონელს არ უბრძოლია საქართველოს და არ დაუპყრია საქართველო, მაგრამ რაღაცა ის აზორი იყო, აზო ფარნავაზის წინააღმდეგ მებრძოლი, მაგაზე ამბობ, რომ ალექსანდრე მაკედონელის კაცი იყო და მაშინ გავიმარჯვე ჩვენ ქალ საქართველომ, მიაღწია გამარჯვებას და წელს ეხლაც ამ თამაშის მე მგონი უნდა მივახციოთ წარმატებას. მე უსურვებ ჩვენ ფეხბურთელებს წარმატებულ თამაშს, უსურვებ რომ მათ გაეხარებინათ ჩვენი გული და ბოლოს და ბოლოს ამ პანდემიის დროს, ამ საშინელ პანდემიამ ამ ავტოფის დროს გაეხარებინოს საქართველო და ქართველი გულშემატკივრების გული. ძალიან დიდი მადლობა. თხოვთ ჩვენ ვიდეო რგოლი ვნახეთ და იქ პირველი დიდი გამარჯვება იყო ჩვენი უზბეკეთში და ეხლა სწორედ უზბეკეთში გვექნება ჩართვა ძმები შორტა და არჩილ არველაძეები ჩაგვერთვებიან იქიდან, მათ გამონახეს დრო და აქვს საშუალება უპასუხოთ ჩვენ შეკითხვებს. მივესალმები შოთას და არჩილს, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველი რაც მინდა გთხოვოთ, შოთა არჩილ მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენ გადაცემაში. პირველ რიგში მინდა თაი თქვენი გამხნევება და თქვენი მოწოდება ჩვენს გუნდს როგორი იქნება თქვენი ეს ამაღლებული სიტყვები ჩვენი ნაკრების მისამართით.
Ну, რა ვიცი, პირველ რიგში რა თქმა უნდა, გვინდა რომ სურვილი გვაქვს, რომ შოთი ვაიბუშინ ჩარტვაში აღნიშნა, რომ რაღაცა ნაკლებად ვიყავით განწყობილები ამ სანერვიულო და რაც უფრო ახლო მოვიდა ეს თამაში, უფრო მეც ნერვიულობ, მაგრამ ეს ჩვენ ფეხბურთელებს ეგრე გვჩვევია პრინციპში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ დღეს საქართველოს ნაკრები მიაღწევს სამ უკვარ შედეგს, რასაც კი ევროპის ჩემპიონატზე გასვლა. ჩვენო ვეტერანებმა თქვეს, რომ ჩვენი ფეხბურთი არის შემტევი, აგრესიული, ინდივიდუალურ ტექნიკაზე დაფუძნებული და მე იმედი მაქვს, რომ დღეს ჩვენ ამ ყველა შესაძლებლობას გამოვიყენებთ და გავიმარჯვებთ მაკედონიის წინააღმდეგ. Ну, სანერვიულოდ კიდევ უფრო დაგვემატა, იმიტომ რომ ჩვენი გუნდის ლიდერი, ბოლო მატჩების ლიდერი ხუჩა კვარაცხელია სამწუხაროდ დღეს ვერ ითამაშებს და რა თქმა უნდა ეს სერიოზული დანაკლისია. როგორც ფეხბურთელებს, ყოფილ ფეხბურთელებს მინდა გითხოთ, აი, როცა აი ესეთი ლიდერი აყლება გუნდს, ისა გიორგის ეს გახსოვს ერთხელ გადაცემა იყო დილის და შენ კითხე ზუსტად ფაქსაკითთან დაკავშირებით, რომ აი თუ კვარაცხელი არ იქნა, ვიზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და მეკი პასუხე, რომ იცი რა, ესეთი გუნდი უნდა ყავდეს, ცელმა ესეთი გუნდი უნდა ჩავარდა და ერთ ფეხბურთელზე არ უნდა იყოს დამოკიდებული. აი დღეს ზუსტად ის მომენტი გვაქვს, როცა უნდა ჩვენმა ნაკრებმა და ჩვენმა ცდელმა ანახოს ჩვენ საზოგადოებას და ჩვენ გულშემატკივარს, რომ ერთ ფეხბურთელზე რა თქმა უნდა დიდი დანაკლისია, ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელია, ამაზე ლაპარაკი არ არის. მაგრამ უნდა დაამტკიცოს ჩვენმა გუნდმა, რომ არც ერთ ფეხბურთელი ვინც არ უნდა იყოს იმაზე დამოკიდებული, ჩვენი თამაში არ არის და ვერთმა ხნას ესე იყოს. რა თქმა უნდა, მართალია ბატონი ვოვა, მე თანხმები სრულიად, უმეტეს სიკენან გამომდინარე, რომ ჩვენ ნაკრებს ყავს ლიდერები, როგორიც არიან ოქრიაშვილი, აზაიშვილი, კანკავა, გვილითაია, გაჯარავა და ინდივიდუალურად არა ვართ ახლა ისე სუსტად არ გამოვიყირებთ. რა თქმა უნდა, კვარაცხელიას არ ყოფნა და ჯაგმედაძის არ ყოფნა მაინც მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ყოფილიყო. შენგელი არ გვეყოლება, კიტეიშვილი არ გვეყოლება, მაგრამ როგორც ბატონმა ვოვა აღნიშნა, ზუსტად დღეს უნდა გამოჩნდეს ჩვენი გუნდური სიძლიერე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გუნდი, როგორც გუნდი, ნამდვილად ჯობია მაკედონიას და შესაბამისად უნდა გავიმარჯვოთ დღეს. მე მგონი შოთი დამეთანხმება ამ ყარა. მე პირველ რიგში მინდა ყველას ჯანმრთელობა გისურვოთ, რაც თავარია და მე მგონი რომ მე ვისაუბარია, ვინ დაგვაკდება, ვინ არ დაგვაკდება, ჯანმრთელზე ჩამოვიდა, ფეხი ედგინა, მორჩა, მაგრამ აი რაზეც ყველა ნერვიულობთ, ალბათ იგივე სიტუაცია იყო, როცა ჯანმრთელზე დაგვაკდა. სუპიროლად, როცა გაიჭკიტა ჯვარედინა იოგი და რა გვეშველება, როგორ გვეშველება, მაგრამ გუნდმა აჩვენა ზუსტად ის, რომ ერთ ფეხბურთელზე არ არის ეს გუნდი აწყვილი და შეძლო დღევანდელ ფეხბურთზე მოსვლა. კი, გასაგებია, რომ კვარაცხელი არ არის, მაგრამ ეხლა ამაზე საუბარი და ფაქტი ერთია, რომ ამას ვერ არ შეცვლის. ბოლო 3-4 თამაშია კვარაცხელი თამაშობს, ამიტომ არც მასზე იყო ასე ჩამოკიდებული ეს ნაკრები. ეხლა თიმის არის, რა თქმა უნდა, ძალიან ნიჭიერი. ერთ წამში, ერთ შემთხვევაში, ერთ შემთხვევაში უნდა მატჩის მეტი გადაწყვეტა, მაგრამ ისევ და ისევ უგუნდები იმას, რომ ეს გუნდი, მე როგორც უკვე პროფესიონალი მსვლელი შემილია თქვა, რომ სახეს არ იცვლის ესე მარტივად. ყველა მოწინააღმდეგესთან ერთნაირად ცდილობს ითამაშოს, რაც რა თქმა უნდა ეს არის სახე და კარგი. და გარდა ამისა ემატება, რაც მანამდე მოვისმინეთ, რომ არ არის მაკედონია ახლა ის ნაკრები, რომ ჩვენ გამოვიდეთ და შეგვაცნობინოს ის, რასაც ამდენი წელია, ორი წელია ეს წელი აკეთებს და რამაც შედეგი მოიტანა. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ის თამაში გველის, რა თამაშიც ჩვენ დღევანდელ თამაშობდით, რაღაც იმეჯით, მინუსებით, იმიტომ რომ ტაკვეტაძე არ არის, კვარაცხელი არ არის, შენგელი არ არის ვიღაც, მაგრამ დღეს ისი თამაშობს ვიღაცა მეორე მაგრად, ის რა იქნება უკრიაშვილს, რომელიც დღეს უნდა კონდეს, ან ყაზაიშვილს, ან კიდეს ყვას. და მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ეს ყველაფერი იქითკენ მიდის, მოდი ესე ვიტყვი, რომ ერთი თამაში, ერთი სანუკვარი
ხდება ეს თამაში ერთი სიცოცხლეს გავს ეს ყველაფერს ამ საფეხბურთო წრეში ჩვენთვის ყველასთვის დამოუკიდებელი ქვეყნისთვის არ ვიცი რა შევადა რომ ეს უკვე თითქოს რაღაცაა გავიმარჯვე ჩემთან გამარჯვებული ვარ არ ვიცი რატო მე თუ რაღაცა პირიქით არ იმას მიკაცს ეს ყველაფერი რა შეუბრუნოს მაგრამ აი დარწმუნებული ვარ რომ მოვიგებ და ეს მარტო ფეგუთის გამარჯვება არ იქნება ალბათ აი ეს იმ გადატანილი ბევრი უბედურების ბევრი ომის ბევრი ძალების გამარჯვება იქნება როცა ამ ხელა ტურნირზე მოხვდებით როცა ამ ხელა ტურნირზე მიასპარეზებთ და არ მინდა რომ ამ ჩემმა სიტყვებმა რაღაც კიდე ისეთი დაუმატოს ამ ბიჭებს ფეგმურთის გარდა სხვაგანებს რომ ხო ეს არის მარტო ფეგმურთი დღეს მაგრამ მათთვის მხოლოდ ფეგმურთია უნდა გამოვიდნენ და გააკეთონ რაც ყველაზე კარგად გამოსდით და ფიქრობ რომ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ტაქტიკას რაღაცა სტილს რაღაცა იმას რაც არაფერი ახალი არ უნდა მოიგონონ უნდა ითამაშონ ის რასაც თამაშობდნენ ამ წელთან ეს ნაკრები როგორც თამაშობდა დანიასთან, ირლანდიასთან, არ ვიცი მაკედონიასთან ამოდენიმეჯერ, სასომხეთთან, ბელარუსიასთან, იგივე თამაშიგველი სცენარი იგივე და გამარჯვება ჩვენ. ეხლა შოთა ჯერ ერთი მოგილოცავ რომ მოიშორე ეს ვირუსი, ჯანმრთელად ხარ, ბედნიერად იყავი, ჯანმრთელობას გისურვებთ ყველა. და მინდა ერთი ახალი კარგი რაღაცა გაცნობოთ. დღეს დილით დამირეკა ჩვენმა ცნობილმა რეჟისორმა გოგი თორაძემ, იცით რომ ყველას მეგობარია ფეხბურთელების, ძალიან დიდი რეჟისორია და მითხრა ეგეთი რამე რომ გუშინ მილანში ყოფილა ფესტივალი, სპორტული ფილმების ფესტივალი, რომელიც ტარდება საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ეგიდით და გამახარა რომ მაგის ფილმა ქართული ფეხბურთის ტრიო და ტრიო ხარ თქვენ რეზი, შოთა და აჩიკო. აი ამ ფილმა აიღო პირველი ადგილი. ამიტომ მოგილოცავთ და დიდი მადლობა ჩვენ პრინციპში არ ვიცოდით გავრილით რა მაგარი ამბავი გითხარით. ხო მაგას გეუბნები ფილმი კი მიცოდით. ექსკლუზივია ჩვენი ტაიმაუტისთვის და ჩემთვის და გიორგისთვის, ესე რომ იცოდეთ ეს ძალიან გასახარებელი ამბავია. ამას დაემატოს ის რისთვისაც დღეს მთელი საქართველო შეკრებილია და ეს იქნება ყველაზე დიდი სიყვარული ხალხი. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ და ჩვენ თავს შეხვედრო. ახლა დაწუნებული ვარ რომ ეს ისეთი სტადიონია პირველ რიგში, აქ ისეთ ადამიანებს აქ ნათამაშები და ამას თქვილ არ ვიცახი. ჩვენ მქონდა აი ესეთი დამოკიდებულება, არ ვიცი, გაგიგიათ თუ არა როდის, მაგრამ აი ვინ უნდა ჩამოვიდეს დინამო სტადიონზე რომ მოგვიგოს. ცოტა კი ალპარტალნული იყო, ჩვენ პატარები ვიყავით, და იქ სხვანაირად თამაშობდით ხოლმე და თავიდან აი დინამო რომ დაიწყო და შეიკრიბა და გახსოვთ ალბათ ოცნების გუნდი, რასაც ერქვა აი პირველი გამოსვლა ჩვენი ლიმფილდი, მე ეს აქვია ეს შემდეგი თამაშები, ვინც მოგვიწია. ხო, იქ ესეთ შეგრძნება მქონდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ რა თქმა უნდა და არაჩვეულებრივია ახალი სტადიონები, აუცილებლად უნდა აშენდეს, მაგრამ ამ ადგილს დასაბადებული აურა. მერტმა იმიტომაც თქვილა არინება, ალბათ ნებაც არის. ყველასი რომ ეს თამაშები თბილისში მოგვიწია. ხო, შეიძლება და მინსკში ყოფილიყო ნახევარფინალი. ასკოპიაში. მე ამა. ან კიდე სხვაგან. ამიტომ რაღაცა ყველა გვეხმარება მოკლედ ამის თვამი და ბიჭები დაწდავარია ძალიან წნარად. ყოველგვარი ზედმეტი რაღაც გადახრის და ემოციის და არეულობის კარგი შეუნა გამოვიდნენ და ისე აკეთონის რაც შეუძლიათ ახალი ალფის მოგონება. არა, ეს ის დაბოლოება იქნება, რაც ბატონმა ვოვა, ბატონმა მურთაზმა მე აქედან გამომდინარე ვიცახი, რომ თქვენ ნაკრებში ცნელები ყოფილხარ, ჩვენ ნაკრებში ვთამაშობდით. დაწყებული საქმე ყველამ ნელ-ნელა ცოტა რაღაცა თავისი ერთი აგური
ამ საქმეში შეტანილი აქვს და რა თქმა უნდა ამ თაობას ბიჭებს ბატონ ვაის მოუციათ ამ თამაშის საბოლოოდ დაგვირგვინება და დარწმუნებული ვარო დავიდიჩი ქვეყნიდან ბატონი რამაზი ქვეყნიდან ვინც მუშაობდა მეუბრალოდ ამ ბატონი ნოდარი რომელიც ფედერაციის პრეზიდენტი იყო გულის ხობ იმად, ვინც საქართველოს ეროვნული ნაკრებთან და ფედერაციას თანამშრომლები ნამუშევარი აქვს და ამ ნაკრების ჩამოყალიბებაში დიდი წვლილი მიუძღვის. იმათი ძალიან დიდი დაფასება იქნება პლუს კიდე ამ ყველაფრით და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ყველაფერს სულ რამოდენიმე საათში ჩვენ ძალიან დიდი მადლობა, მე ვიცი რომ შოთას ვარჯიშზე მიეჩქარება, ამიტომაც აღარ დავაყოვნეთ. დიდი მადლობა ტაიმაუტის სახელით იმისთვის, რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში და იმ სიტყვებისთვის, რომელიც აი თქვენ თქვით ჩვენს ეთერში. მართლაც ყველანი იმედიანად ვართ და ყველანი ველოდებით დღეს საქართველოს ნაკრების გამარჯვებას და ამაში მე მგონი ეჭვი ძალიან ცოტას ეპარება. ჩვენ დავუბრუნდით ჩვენს დღევანდელ სტუმრებს, სტუდიის სტუმრებს, ბატონი მურთაძე, ბატონი მანუჩარ მაჩაიძე არიან ჩვენთან სტუმრად და ზოგადად თქვით, როგორ თამაშველოდებით დღევანდელ შეხვედრაში. მე მინდა გავმახვილო ყურადღება ფიზიკურ მომზადებაზე, თითქოს იწერება, რომ ფიზიკურად მაკედონიელები უფრო კარგად არიან მომზადებული. ჩვენ ბოლოსკენ თითქოს დაღლა გვეთყობა, უკან ჩამოვდივარ და ასე შემდეგ. აი ამ ხრივ მინდა გითხოთ რა მდგომარეობაა. ახლა მაგი პირადად ჩემთვის. და მე მინდა კიდევ რა დავამატო, იცი? ეხლა მე ამ გადაცემისთვის ორგანიზებოდი, გადავხედე ჩვენი ძირითად ფეხბურთელები, რომელიც თამაშობს საზოგადოებით, რაღაც მდგომარეობაში არიან. ნუ სამწუხაროდ ეხლა კაკაბაძეს უფრო ძალიან ცოტა თამაში უწევს. აი ამასთან დაკავშირებით ზუსტად ფიზიკურად როგორ ხო? იმიტომ რომ ყველაზე კაი ფიზიკურად ფეხბურთელი არის, როცა თამაშობს, სულ ტონუშია, სულ 80 წუთს თამაშობს და ესა ცოტა თამაშობს მაგალითად პაპუნაშვილი, რომელიც გუშინ ახსენა ვაისის კონფერენციაზე. ჰა? აი ვაისმა ახსენა პრესკონფერენციაზე. ხო, მაგას გეუბნები, მაგიდონ გეუბნები, რომ ვაისმა ახსენა, რომ შეიძლება ეგ დააყენოს ძირითად შემადგენლობაში და ისიც ძალიან ცოტა თამაშობს. აი ესე სხვადასხვა ფეხბურთელები სხვადასხვანაირად თამაშობენ თავის კლუბებში. ეს რა თქმა უნდა არ უნდა ესა აისახავს თავის იმას ამ თამაში 90 წუთია და ვერ შეიძლება დამატებითი დროც იყოს. მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდევ შეცვლები, ხო სწორია? ხუთამდე შეცვლა არის, ხო? როგორც მე ვიცი, ამიტომ აი ვაისმა მაგალითად ბოლო თამაშებში რაღაც ცოტა დააგვიანა. ჩემს გეუბნებით ეს სუბიექტური აზრია. ცოტა ხო ისეთ ფეხბურთელები გამოიყვანა ბოლოს, აი თუ გინდათ მაკედონიასთან ორი დამცველი რო შემოიყვანა. ამიტომ მე ერთხელ გადაცემაში ვთქვი, რომ ტრენერიც უნდა იყოს, მცველიც უნდა იყოს ფორმაში. სულ უნდა თამაში იყოს ჩართული და ის დამხმარე ისინი მცველებიც უნდა ეუბნებოდნენ, რომ აი ეს ხო არ შეცვალოთ დროზე, ან ეს ხო არ გამოიყვანოთ, რომ რაღაცას შეცვლით, იმიტომ რომ მაინც უფროსი მცველი სულ ძალიან დაძაბულია, სულ იმაშია, რა ქვია, თამაშია, ნერვიულობს, შეიძლება რაღაცა გამოიყაროს. აი ამაზეც რა სიტყვით, რომ აი ნაკლებად თამაშობენ ჩვენი ფეხბურთელები. სათამაშო პრაქტიკის ნაკლებობა რა აქვს ჩვენს ლეგიონერებს. როგორი ხდება ფიზიკურად ეგ როგორ გამოისახება? ფიზიკური ჩემთვის არ არის, აი როიდან ფიზიკურად არ არის მომზადებული. ფიზიკური მომზადება არაფერი არ არის. მოედანზე რო გადიხარ თამაში უნდა იწოდე და უნდა გესმოდეს. 90 წუთში ნებისმიერ წუთის განმავლობაში ნებისმიერი ფეხბურთელი შესაძლებლობები რაც აქვს იმას აჩვენებს. თავარია ფეხბურთი თამაში უნდა იწოდე რო გადიხარ მოედანზე რა. აი ასე იძახიან, აი ფიზიკური როგორი ოსტატი ხარ ანუ. ნუ რაზე ლაპარაკობ? ფიზიკურად არ არის, მზად ფიზიკურად არ არის. აი ეხლა კიდე არ არის სწორი ჩემი შეხედულები და აი კვარაცხელია ხო არ იქნება ხო? ნუ არ უნდა გვამა და აი კვარაცხელი არ იქნება და დაიქცევა. აი ხოპეს კი ბატონო. არ არის ეს სწორი კაცო. მიდგომ არის დიდი ნარანტლისია, მაგრამ მიდგომ ამას უნდა სხვანაირი გამონანჟი, უნდა გამოამჟღავნო ეს სხვანაირად, ხო? ეს ეხლა გამოდის, რომ რაღაცა გუნდს მერთმან უქნას, მოუვიდეს, თავს იმართლებენ, რომ მე აი კვარაცხელი არიყო. დიდი დანაკ რაზეა ლაპარაკი, მაგრამ აბა რა ქნას ეხლა კვარაცხელი? აბათ არის, ხო კაცო რა? ხო შეცვალო ეს კვარა, არ შეიძლება ეს
ცუდად მოქმედებს, მე ფეხბურთელები ხარ და იცით, ხო, ეს მოქმედებს ცუდად. რა დაიცა ქვეყანა არ არის, ავატარი კაცი რა ვქნა, ხო? მომჩა შე რა ზის არ ხო? არა, ფიზიკურ მომზადებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ფეხბურთში, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ფეხბურთის თამაში არ იცი, მარტო ფიზიკა თერაპია, ფიზიკურად თერაპეს ვერ გააკეთებ, გასულ. მე პოსტატობა არ იქნება, მე ვიცი რომ საქართველოს ფეხბურთში, ქართულ ფეხბურთში იყვნენ ოსტატები, რომლებსაც სათვისაც ფიზიკური მომზადება თავარი არ იყო. ჩვენ თავარი იმაში ვიყავით, მაგრამ ვის თამაშობით სწორ ფეხბურთს და ტექნიკურ ფეხბურთს და აი ამისი ამხრი ქართველებმა ფეხბურთელებმა დღევანდელმა თაობამ უნდა გააკეთოს კარგი სრულები და უნდა ითამაშოს ქართული ფეხბურთი და მერე ყველაფერი გამოჩნდება კაცო. ეხლა გაუთავებელი სიმრავლე და ფიზიკური მომზადება და აი მიმის ამტკიცება რომ ფიზიკურად ჩვენ უფრო ძლიერები ვართ, მე მგონი ვერ მივახდეთ ამას. თავარი სწორად ითამაშო და გამარჯვებას მოვა. ეხლა ინფორმაცია არის იმის შესახებ, რომ ორი ძირითადი ფეხბურთელი მაკედონიის თითქოს არ იქნება, ხო? ეგ არის ერთი საყენი ნახევარმცველი და ერთი ცენტრალური დამცველი. აი მე მგონი მაგათაც აქვს პრობლემები. ცენტრალური პრობლემები აქვს, ხო? ამიტომ ნუ მე ვთვლი რომ დღევანდელი თამაში და მე სულ ჩემ გადაცემებში ამბობ რომ ფეხბურთელი როცა მოდის ნაკრებში, მაგრამ იცის რომ იქ ნაკრებში მაგას დრო არ ექნება. მოემზადოს ფიზიკურად ან რაღაცა. შეიძლება ტრენერმა, მწვლელმა ელაპარაკოს ტაქტიკაზე, რაღაც თავისი დავალება მისცეს, მაგრამ ფიზიკურად და მორალურად და ფსიქოლოგიურად შენ უკვე უნდა მოემზადო იქ, კლუბში, საიდანაც მოდიხარ. იქიდან უნდა იყოს, რომ მე 12 ნოემბერს მაგ გადამწყვეტი თამაში და ამ თამაზე ვემზადები და ვაკეთებ ყველაფერს, რომ 12-ში გამოვიდე მინდორზე და ვაჩვენო ჩემი მაქსიმუმი. ფიზიკური, ტაქტიკური, ტექნიკური, ფსიქოლოგიური, ყველაფერი რაც გაქვს და დადო და ეს თამაში მოიგო. ეხლა კიდევ რა კითხვა მაქვს თქვენთან? აი არის ორი ფაქტორი აქვს თამაშს, ერთი კაი სანახაობრივი, კაი ფეხბურთი მოგება, კარგია. კაი სანახაობრივი, კარგად თამაშობენ ფეხბურთელები, მაგრამ აგებენ. და არის ვარიანტი კიდევ მესამე, რომ არც ისე კარგად თამაშობ, მაგრამ იგებ და რეზულტატი გაქვს, შედეგი. აი როგორ ნებისმიერი კაი თამაშობია, ნებისმიერი ცუდი თამაში მოგება. მოგება, რა თქმა უნდა. ზორე ხარ. ეს მაგას ისა. რა თქმა უნდა. არა, ნუ ზოგი სპექტიკოსი ამბობს, რომ აუ, ცუდათი თამაშეს. არა, ბატონო ჩემო. იმას უკნა გაუმართლა, არ არსებობს გამართლებული. მოგება სამ დღეში თამაშის ხარისხი ყველას ავიწყდება და რეზულტატი რო შეთქვა ფინალში ხარ ევრო 20-ზე, ეგ არის რეზულტატი, რომელიც მიაღწია გუნდმა. ტაბლო. ტაბლო. ჩვენ მაშინ ესე ვამბობდით ხოლმე, ტაბლოს შეხედეთ. ჩვენ ის იყო. თუმცა ჩვენ ყოველთვის კარგად თამაშობთ და ლამაზად თამაშობთ. საბჭოთა ფეხბურთში ყველაზე ლამაზ ფეხბურთს აჩვენებდა ქართული ფეხბურთი, რაცო ეს ცნობილი ამბავი, ასე იყოს რა ვქო. ჩვენი ბრალი ხარ არის. თუნდაც ჩავარდებით. კი ბატონო, მაგრამ სილამაზე ხო? შენ რო ლაპარაკობდი, შენ გახსოვს 74-75 წელი? როცა ჩავარდა ქონდა მე 9 ადგილი ავიღეთ მაგ პერიოდში. ო, ერთხელ იყო რა. ო, ნუ იყო, ხო იყო. ეგეთი რაღაც მოხდა, კივიტოები იყო, სათამაშოთ, სადაც თბილისის დინამო, მოსკოვი იყო, უკრაინა იყო, აზერბაიჯანი იყო, სასუნხეთი იყო. სხვა თამაშებში მაყურებელი სიტყვაზე ვიძახი, თუ იყო 70,000, თბილისის დინამოს თამაშზე მოდიოდა 100,000. ნებისმიერი მურთას მე მაგაზე რას ლაპარაკო, ვიცი? აი ყველა ვინც მეკითხება, მე ყველას ვეუბნები, რომ თბილისის დინამო ნებისმიერი ქალაქისთვის იყო მეორე გუნდი. რაზე ლაპარაკო? აი კიევის დინამო, რა თქმა უნდა, კიეველები გულშემატკივრობდნენ კიევის დინამოს, მაგრამ მეორე გუნდი არ იყო მაგათი შახტიორი, ან თქვა ჩერნომორეცი, ან დნეპრი. მეორე გუნდი იყო მაგათვის თბილისის დინამო. იგივე მოსკოვში. შე იყო. იყო სპარტაკი, სახალხო გუნდი როგორც თვლიან. მაგრამ მეორე გუნდი იყო თბილისის დინამო, არა ცსკა. ცსკას გულშემატკივრებიც ესე. იყო ცსკა, მეორე გუნდი იყო თბილისის დინამო. ანუ აი ეხლაც მეკითხარი ერთხელ მოგიყევი რომ ტაშკენტში ვიყავით, აი ეს დაღუპული ფეხბურთელები გუნდი რო დაიღუპა, ხო მაგათი ის იყო აღსანიშნავი წლისთავი და
კიევის დინამოდან ზავაროვი, მიხალიჩენკო, ბურიაკი, ვინ არისო? იქ თქვა სხვა გუნდებიდან, მოსკოვიდან ის ბიჭები, მაგრამ მთელი ეს უზბეკეთის ისინი რა ქვია, გულშემატკივრები, როდა გინახავენ ქუჩაში მორბოდნენ ჩემთან. გაბელიასთან, საშა ჩივაძესთან. ეს იყო პირველი და მეორე უკვე დანარჩენი. ამიტომ აი მას გეუბნებით, რომ ქართული ფეხბურთი მართლა ძალიან დიდი კვალი დატოვა. რა თქმა უნდა. მთელი მასში და ამიტომ დღესაც უნდა დატოვოს კვალის. დღეს ახალი ისტორია უნდა დაიწეროს. მე მაგას ვამბობ, რომ უკვე დრო არის, როცა თქვათ ღმერთმაქნას ფინალში მოხდებით, რომ ევროპის საფეხბურთო იმან რა ქვია, გულშემატკივრებმა და პრესამ და ყველამ გაიგოს, რომ საქართველო ისევ ცოცხლობს, როგორც ფეხბურთი, საქართველო აი ეგ ერევ ფინალშია და გვაჩვენებს ისევ ლამაზ და ტექნიკურ ფეხბურთს. თქვენ ახსენეთ სხვათა შორის უკრაინული ფეხბურთი, სომხეთის ფეხბურთი ახსენეთ და ჩვენ დღევანდელი მატჩის წინ გადაწყვიტეთ ჩაგვეწერა ბევრი ვეტერანი ფეხბურთელი, რომლებიც გამხნევებელი სიტყვებით ჩვენს გუნდს ხარში ამოუდგებოდნენ და გავაკეთეთ ვიდეო რგოლი, ძალიან საინტერესო, რომელიც მე მგონი ძალიან ესიამოვნება ჩვენ ფეხბურთელებს თუ ნახავენ. მე პირველ ნაწილს ჩვენი გადაცემის დავასრულებ, დიდი მადლობა გადავხდით ნაუჩარ მაჩაიძეს, მურთან ხუთხელავას ჩვენთან სტუმრობისთვის. მეორე ბლოკში გიორგი ჭიაბრეშვილი, გიორგი ნემსაძე და თემურ ქესბაიეკნებიან ჩვენი სტუმრები, თუმცა მანამდე დაპირებული ვიდეო. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს, როცა პანდემია გარეთ, ყველა ერიდება გამოსვლას და უმეტესობოდ სახში ზიარ, მაგრამ ჩვენი ეს ლეგენდები, ეგრევე როგორც კი უთხარი ჩვენი გადაცემიდან ეგრევე დათანხმდნენ და წამოვიდნენ დიდი სიამოვნებით. აქსიომა ბარქაიაც უნდა ყოფილიყო, მაგრამ გუშინ დამირეკა, რომ ოპერაცია გაუკეთებია. ამიტომ ძალიან კი მითხავ, მოვალო, მაგრამ მე ვთქარი არა, სიომა თუ შენ გააკეთე ოპერაცია, იჯექი სახში დაისვენე, ისედაც დიდი სტუმრები მეყოლება, გვეყოლება. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მურთას, მანუჩა ძალიან დიდი მადლობა. დღეს თამაშის მერე მოგველოცოთ დიდი გამარჯვება ერთმანეთს. მეთაქნას. დიდი